უკვე ესე იგი ორი წელია თითქმის არა პერიოდულად იყო მიწისძვრები, მაგრამ ესეთი ძლიერი ჯერ არ ყოფილა. საშინელება იყო, სულ იყვევდა მთელი სახლი. ისე შემეშინდა გარეთაც ვერ გავარდი, რომ დამთავრდა მე გავედი გარეთ. მე მეგონა, რომ ეს კედელი გადაიწეოდა, ეს კედელი ფითარი გადაწეული ცოტა. აი ესე. მაგრამ არ გაუძლო, ისე ოდნავ კი გადაწეულია, იქედაო. აი, აქეთ უნდა იყოს ეს. არ ვიცი. სუპირულად რო იყო, მაშინ ესე იგი მივაკითხეთ, მე და ჩემმა მეზობელმა. იქ სატყას ისე მოვიდნენ ნახესვით, რაღაც არაფერი შედეგი. იმის შემდეგ აი ეს ყოველ წელს ემატება, აგერ როგორ არის დაბზარული. აი ეს არის ახალი, აი აქ, აი, თორე ეს ბზარები იყო. აი მარა, აი იქ, აი, უკვე ის არის, რა ქვია, უფრო ისა დაცილებული. ოდნავ იყო ის. იმ კედელმა რომ გაუძლო ექვს ბალს, არ ვიცი ახლა. შეიძლება იმიზევით რომ იყოს, ვეღარ გაუძლოს. ჯერჯერობით არავინ არ მოსულა, საერთოდ არ მოდია. მარტო ჟურნალისტები მოდიან.